შვეიცარიაში გლობალური მშვიდობის სამიტი მიმდინარეობს. ღონისძიების გახსნისას უკრაინისა და შვეიცარიის პრეზიდენტებმა პრესკონფერენცია გამართეს, სადაც ვოლოდიმირ ზელენსკიმ აღნიშნა, რომ ეს სამიტი ისტორიას შექმნის. მისივე თქმით, ერთადერთი, ვისაც ეს არაპროვოცირებული აგრესიული ომისორს რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინია. სამიტის მასპინძელი შვეიცარიის პრეზიდენტი კი მიიჩნევს, რომ უკრაინამ და რუსეთმა გარკვეულ მომენტში პირდაპირი მოლაპარაკებების წარმოება უნდა დაიწყონ და საერთაშორისო საზოგადოებამ ამისათვის ნიადაგი უნდა მოამზადოს. გლობალური მშვიდობის მიმდინარე ორ დღიან სამიტს ასზე მეტი ქვეყნის ლიდერი და წარმომადგენელი ესწრება. შვეიცარიაში ასევე იმყოფებიან საერთაშორისო ორგანიზაციებისა და ინსტიტუტების დელეგატები. უკრაინას ეს ომი არ სურდა. ეს არის კრიმინალური და აბსოლუტურად არაპროვოცირებული აგრესია რუსეთისაგან. ერთადერთი, ვისაც ეს სურდა, პუტინია. ნებისმიერ შემთხვევაში მსოფლიო უფრო ძლიერია. სწორედ ამიტომ წარმოიშვა მშვიდობის ფორმულა, მსოფლიოს უმრავლესობის ერთიანობის ფორმულა მშვიდობისთვის, გაეროს ქარტიისა და პრინციპების სრული ეფექტურობისთვის, საერთაშორისო სამართლისა და ამგვარად გლობალური უსაფრთხოებისთვის. თითოეული ქვეყნის შეხედულებები, იდეები და ლიდერობა თანაბრად მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ყველაფერი, რაც დღეს სამიტზე იქნება შეთანხმებული, სამშვიდობო პროცესის ნაწილი გახდება, რომელიც ყველას ძალიან გვჭირდება. ჯერა გავხდებით მოწმე იმისა, თუ როგორ იქმნება ისტორია აქ ამ სამიტზე. თუ ჩვენ გსურს, რომ მშვიდობისკენ მიმავალ პროცესს სტიმული მივცეთ, რაღაც მომენტში რუსეთიც უნდა ჩაერთოს. ეს ყველასთვის ნათელია. როგორც საერთაშორისო თანამეგობრობას ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ დაპირისპირებულ მხარეებს შორის პირდაპირი მოლაპარაკებებისთვის ნიადაგის მომზადებაში. ეს არის ის, რისთვისაც აქ ვართ. ამ კონფერენციის მიზნები კარგადაა ცნობილი. ჩვენ გსურს ყოვლის მომცველი, სამართლიანი და გრძელვადიანი მშვიდობა უკრაინისთვის, საერთაშორისო სამართლისა და გაეროს ქარტიის საფუძველზე. ჩვენ გსურს განვავითაროთ საერთო ხედვა შესაძლო ჩარჩოსთვის. განვიხილოთ, როგორ და რა გარემოებებში იქნება შესაძლებელი მომავალში რუსეთის ჩართვა სამშვიდობო პროცესში.